Ave Maria, თვითონ ისეთი სიმღერა არის, რაღაცაზე მეც ვერ გავაკეთებდით ვერანაირად. ნაბიჯები არა, არ შეშლია თავიდან ბოლომდე, ნუ ნაბიჯები გააკეთე, მაგრამ არ იყო საკმარისი ის, როგორც უნდა ყოფილიყო. Როდესაც შეფასება მივიღე, არ თქვა მეგონა რომ რაღაც საოცრებები ჩავიდინე და დატოქსული ბავშვი დავედი შეცემოთ, მაგრამ ვიცით გადავახვიე შემდეგ საფსი, როდესაც ნახე ცეკვა, არ ფლა მეთქი ესეთი ცუდი. Ჩვენ ცეკვა ქართულს. Ერთ-ერთი ყველაზე რთული ცეკვა შეგხვდა, ნუ ზურას ინიციატივა იყო. მარტივად საყურებელი ცეკვა, ძალიან რთულად შესასრულებელია და ეს მოძრაობები საშინლად რთულად გასაკეთებელია და დასახვეწილი. რა იყო, ტრამპლინი არა. Და აქცელებს ზურგს ჩამოვიდა. აი ეს აქნა. არ უნდა შეირხი, არაფერი არ უნდა გააკეთო 17. მოკლედ შევწვის ზარცულია და მე ვიყო. მე მინდა ჩავიცვა თეთრი ჩოკ. ჩავიცვა. თეთრი ჩოკი მოიძებნა. ჩაჩათი რომ ვიყო. დაგვიმეშვიდეთ ნომერზე 95 103.